მოგესალმები ჩემო კახელებო. მივესალმები ჩემს მშობლიურ მხარეს, ჩემს მშობლიურ ხალხს. მივესალმები ძალიან მაგარ ქართველებს, ნამდვილ მებრძოლ და უღალატო ხალხს, ჩვენს ერთგულ მხარდამჭერებს და თანამებრძოლებს. ურფასო მეგობრებო, უკვე 12 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოს ერთხელ და სამუდამოდ ჩამოვაშორეთ ანტისახელმწიფოებრივი და ანტიეროვნული, ჩვენი ხალხის მჩაგვრელი და უცხო ძალების მსახური დამნაშავე აგენტურა. ყველა ჩვენგანს გვახსოვს და ვიცით, რომ იმ წარმოუდგენელი ბოროტების წინააღმდეგ გამარჯვება მხოლოდ თავდადებით და უკომპრომისო ბრძოლით იყო შესაძლებელი. მაგრამ რა თქმა უნდა, მთავარი ფაქტორი, რამაც თითქმის უიმედო მდგომარეობაში მყოფ ჩვენს ხალხს ამ ბოროტებასთან ბრძოლაში გადამწყვეტი გამარჯვების ზალამისა, ჩვენი პარტიის დამფუძნებელი და ლიდერის, ბატონი ბიძინა ივანიშვილის თავდადების და თავგანწირვის პირადი მაგალითი გახდა. ორი წლის პირველ ოქტომბერს ჩვენი ლიდერის წინამძღოლობით სამუდამოდ წარსულში დავტოვეთ სააკაშვილის სისხლიანი რეჟიმი, ხალხის ტერორი და შიში, ქართველი ხალხის ღირსების შელახვა, სიტყვის თავისუფლებისა და მედიის შახშობა, მშვიდობიანი დემონსტრაციების დარბევა, პატიმრების სამებად ახალგაზრდების ქუჩაში ჩაცხრილვა. რაც მთავარია, ომი ჩვენი ძირძველი ტერიტორიების დაკარგვა და გაჩუქება. რაც არის უპატიებელი ღალატი ჩვენი ერისა და ქვეყნის წინაშე. მოსვლის დღიდან ჩვენი ხელისუფლება ორიენტირებულია ჩვენი მოქალაქეების თავისუფლებაზე, კეთილდღეობაზე. ყველაფერს აკეთებს ჩვენი ხელისუფლება, რომ დაიცვას ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესები და ჩვენი ხალხის ინტერესები. 2012 წლის 1 ოქტომბრის შემდეგ გათავისუფლდა ბიზნესი და დაცულია კერძო საკუთრება. სიტყვის, გამოხატვისა და მედიის თავისუფლებით, კორუფციის სიმცირის და მართლმსაჯულების სისტემის გამჭვირვალობით დღეს ჩვენი ქვეყანა, მეგობრებო, მსოფლიოში ერთ-ერთ მოწინავე ადგილზეა და ევროკავშირის ყველა კანდიდატ ქვეყანას და ევროკავშირის მრავალ წევრ სახელმწიფოს უსწრებს. რასაც თავად ევროპული ინსტიტუტები და ავტორიტეტული ორგანიზაციები ადასტურებენ. გასული 12 წლის მანძილზე თვალსაჩინო პროგრესი და წინსვლა მოუტანეთ ჩვენს ქვეყანას ყველა სფეროში და ყველა მიმართულებით. ჩვენ წარმატებით ავიცვით მსოფლიოს ყველაზე მსხვილი ბაზრები. გავხსენით ევროკავშირის, რუსეთის, ჩინეთის ბაზრები. ჩვენი ხელისუფლების დამსახურებაა სწორედ ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლა, თავისუფალი ვაჭრობა და კანდიდატის სტატუსი. ქართული ოცნების მართველობის შედეგია სიღარიბისა და უმუშევრობის მკვეთრი შემცირება. ისტორიულ მინიმუმზე ორივე მაჩვენებული. შეიქმნა 200,000-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი. სამჯერ გავზარდეთ ეკონომიკა და ბიუჯეტი. რაც მთავარია, გვაქვს თავისუფლება და 12 წლიანი უწყვეტი მშვიდობა. რაც არასდროს, არც ერთი მართველის დროს არ ქონია ქვეყანაში დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ. და ეს ყველაფერი პირველ რიგში ჩვენი პარტიის დამფუძნებლის ბატონი ბიძინა ივანიშვილის დამსახურება. მეგობრებო, 26 ოქტომბერს ჩვენმა ხალხმა უნდა აირჩიოს საკუთარი მომავალი. უნდა გადაწყვიტოს სურს მშვიდობა და კეთილდღეობა საკუთარი შვილებისთვის და საკუთარი ოჯახებისთვის. თუ სურს ომი, ქაოსი და ქვეყნის განადგურება. ჩვენმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს სურს საკუთარი შვილების მშვიდობიან ქვეყანაში ცხოვრება, რაც გარანტირებულად მოიტანს განვითარებას და თქვენი ოჯახების კეთილდღეობას, თქვენი შვილებისთვის ნამდვილ ევროპულ მომავალს. თუ სურს ისევ ნახოთ ომი და ქაოსი, განუკითხაობა, საკუთარი შვილების და ოჯახის წევრების ომში გაგზავნა. ყველამ კარგად ვიცით, რომ ჩვენი ხალხის და ქვეყნის ინტერესების მოღალატე ოპოზიცია
კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, მათ მიერ ხელმძღვანელად შექმნილი ახალი პარტიები და კოალიციები პირდაპირ ითხოვდნენ ჩვენი ქვეყნის ომში ჩართვას, ჩვენი ხალხის გაგზავნას უკრაინაში საომრად, ითხოვდნენ სანქციების დაწესებას, რაც დაანგრევდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას, ითხოვდნენ მათ მიერვე ნახსენები მეორე ფრონტის გახსნას, ანუ ჩვენი ქვეყნის მეორე პოლიგონად გადაქცევას. Და დღეს ეს ბოროტება ცდილობს ხალხის მოტყუების გზით და ცრუ დაპირებებით ისევ ხელისუფლებაში დაბრუნებას. Და მათი მოსვლა ნიშნავს ომის დაწყებას და ქვეყნის დანგრევას. ამიტომ, მეგობრებო, დღეს არჩევანი ძალიან მარტივია. ერთხარეს დგას ქართული ოცნება სტაბილური განვითარებით, კეთილდღეობით ეკონომიკური ზრდითა და 12 წლიანი უწყვეტი მშვიდობით, მეორე მხარეს კი ჩვენ ვხედავთ კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას მთელი მის სატელიტი პარტიებით, კოალიციებით, აგენტურით, მედია საშუალებებით და NGO-ებით, საკუთარი ლობისტებითა და უცხოელი პატრონებით, რომლებიც მხოლოდ საკუთარ კეთილდღეობაზე ფიქრობენ და მზად არიან გაწირონ ჩვენი ხალხი და ჩვენი ქვეყანა და შეასრულონ ნებისმიერი ანტიეროვნული და ანტისახელმწიფოებრივი დავალება. ასეთი მარტივი არჩევანი სიკეთესა და ბოროტებას, მშვიდობასა და ომს შორის მართლაც არასდროს ჰქონია. და დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხი ახლაც ისეთივე ბრძნულ არჩევანს გააკეთებს, როგორც ეს გააკეთა 2012 წლის 1 ოქტომბერს. მადლობა. უფასო. მეგობრებო, 26 ოქტომბერს იქნება გადამწყვეტი ბრძოლა მშვიდობისთვის და ჩვენი ქვეყნის გადარჩენისთვის. მე მჯერა ჩვენი ხალხი ერთადერთ სწორ არჩევანს გააკეთებს და როგორც შიდა, ისე გარე მტრებს კიდევ ერთხელ დაუმტკიცებს, რომ ქართველი ერის სურვილია თავისუფლება და მშვიდობა. ქართველი ერის სურვილია ეროვნული იდენტობის დაცვა. ქართველი ერის სურვილია ტრადიციული ოჯახის ღირებულებების, ქრისტიანული ცხოვრების წესების დაცვა. დიახ, ჩვენ უნდა ვაჩვენოთ ყველას, რომ ჩვენი სურვილი ევროპისკენ სულა მხოლოდ ჩვენი ტრადიციებით, ჩვენი წესებით და ჩვენი ღირსებით. გაუმარჯოს კახეს და კახელებს, გაუმარჯოს მეფე ერეკლეს, გაუმარჯოს ერთიან საქართველოს, ჩვენს ერთად გომას და ჩვენ ბრძოლას გაუმარჯოს. 26 ოქტომბერს ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებ და გაიმარჯვებს ჩვენი გაუტეხელი ხალხი და გაიმარჯვებს ჩვენი ქვეყანა. ღმერთ იყოს ჩვენი ფარველი. ალბათ.